BTU-ს ინიციატივით მოხდა აღნიშნული წიგნის ქართულ ენაზე თარგმნა. ამ ინიციატივაში ჩვენი მხარდამჭერი არის ამერიკის საელჩო საქართველოში, რომლის პროგრამის ფარგლებშიც განხორციელდა წიგნის თარგმნა და აგრეთვე ძალიან დაგვეხმარა ამ ინიციატივის განხორციელებაში ჩვენი გაწევრიანება იმაითის უმსხვილეს სამეწარმეო ქსელში, მარტინ ტრასტ ცენტრში, რომლის დამფუძნებელიც სწორედ ამ წიგნის ავტორი არის. Startup ეკოსისტემისთვის საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი ტიპის წიგნის არსებობა ქართულ ენაზე. ეს არის სახელმძღვანელო, რომელიც მოიცავს 24 თანმიმდევრულ ნაბიჯს. რა ნაბიჯები უნდა გადადგას სტარტაპერმა იმისთვის, რომ შექმნას წარმატებული კომპანია, რომელიც კონკურენტუნარიანი იქნება საერთაშორისო ბაზარზე. ეს არის ბესტსელერი, რომელიც მსოფლიოს 200-მდე ქვეყანაში იყიდება. მისი ავტორი არის MIT-ის პროფესორი, MIT-ის მეწარმეობის ცენტრის ხელმძღვანელი, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თეორიების ავტორი სამეწარმეო მიმართულებით საერთაშორისო განვითარების კონტექსტში, ბილ ოლეტი, რომელიც აგრეთვე შემოგვიერთდება დღევანდელ ღონისძიებაზე. მნიშვნელოვანი არის წიგნის ქართულ ენაზე თარგმნა იმიტომაც, რომ ეს არ არის მხოლოდ საგანმანათლებლო მიზნისთვის, საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის განკუთვნილი სახელმძღვანელო, არამედ ეს არის ერთგვარი სამაგიდე წიგნი, როგორც ბიზნესმენებისთვის, მცირე და საშუალო ზომის საწარმოებისთვის, ასევე სტარტაპერებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვისაც დღეს შესაძლოა არ აქვს სტარტაპი, მაგრამ განიხილავს სამომავლოს სწორედ ამ მიმართულებით თავის ბიზნეს საქმიანობის წარმართვა. სამომავლოდ ჩვენი გეგმები არის საქართველოში angel investment-ის მიმართულებით კულტურის ამაღლება და ზოგადად აი ამ ტიპის ინვესტირების განხორციელებაში ხელშეწყობა ქართველი პოტენციური სტარტაპ ინვესტორებისთვის. ამიტომ არის ძალიან საინტერესო რამოდენიმე სახელმძღვანელო წიგნი, რომელიც მხარს უჭერს და ასწავლის, რა ტიპის ინვესტირება შეიძლება სტარტაპში განახორციელოს ადამიანმა, რომელსაც ამის გამოცდილება არ აქვს. ამიტომ მუშაობთ აქტიურად იმაზე, რომ ეს ინვესტირება განხორციელდეს და აგრეთვე არსებობდეს სახელმძღვანელო, რომელიც ამას მათ შეასწავლეთ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის სტარტაპების ეკოსისტემისთვის, იმ სტარტაპერებისთვის, ვინც არამხოლოდ დღეს გადაწყვეტა სტარტაპული საქმიანობა, არამედ მათთვისაც, ვინც უკვე დიდი ხანია ამ სფეროშია და ჩვენ ქვეყანაში ასე თუ ისე კარგად მოიკიდა ფეხი სტარტაპ ეკოსისტემა. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად მსგავსი დონის წიგნების თარგმნა და იმ საგანმანათლებლო სისტემის გაუმჯობესება და უფრო მაღალ დონეზე აყვანა მსგავსი ტიპის წიგნებით და განსაკუთრებით როდესაც შეეხება მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მეწარმეობის ცენტრს, სადაც ფაქტიურად საფუძველს იღებს მეწარმეობა და სტარტაპული ეკოსისტემა. ძალიან პრაქტიკული მაგალითებია მოყვანილი წიგნში ის, რაც ჩვენ სტარტაპებს ძალიან გამოადგებათ უშუალოდ პრაქტიკაში და მე ვიმედოვნებ, რომ სხვა საგანმანათლებლო სისტემებიც ამ პრაქტიკას გაიზიარებენ იმისათვის, რომ ჩვენი განათლების სისტემა კიდევ უფრო დაუახლოვდეს ბაზრის მოთხოვნას, კიდევ უფრო დაუახლოვდეს ამერიკის შეერთებული შტატების საგანმანათლებლო სისტემას და ამითი, ასე ვთქვათ, ედგარი როგორც საკანონმდებლო, ასევე საგანმანათლებლო გარემო შექმნათ სტარტაპებისათვის. პირველ რიგში მადლობა ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტს ასეთი ღონისძიების ორგანიზებისთვის და წიგნის თარგმნისათვის. ეს არის ერთის ხელ ძალიან კარგი ხელშეწყობა მართვის, ვისაც სურს, რომ გახდეს სტარტაპერი და ენტერპრენერი. გარდა ამისა, ჩვენთვის როგორც სტარტაპერებისთვის და გვაქვს, ვისაც აქვს ბიზნეს იდეა, ეს არის ძალიან კარგი საშუალება ჩვენთვის, რომ კიდევ უფრო მეტად ავიმაღოთ ცონა მიმართულებით და ზოგადად საქართველოში სტარტაპ ეკოსისტემის მიმართულებით. ეს განვითარებას შეუწყობს ხელშეწყობა და მხოლოდ ასეთი წიგნების, ასეთი ავტორების გაცნობა და ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ჩვენთვის სტარტაპერებისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი მივიღოთ ცოდნაც, გამოცდილებაც და მოახმაროთ უშუალოდ ჩვენ სტარტაპ სისტემებს და სტარტაპ იდეებს.